4 octombrie დგომარეობით საქართველოდან 5458 ტონა თხილია ექსპორტირებული, რაც წინა წლის ამავე პერიოდს 2092 ტონით აღემატება. ქართული თხილის ექსპორტი ძირითადად ევროკავშირის ბაზრებზე ხორციელდება, მათ შორის გერმანიაში, იტალიაში, ესპანეთში, საფრანგეთში, საბერძნეთში, ავსტრიასა და ასე შემდეგ. ქართული თხილი ექსპორტზე გადის ასევე ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა რუსეთი, სომხეთი, ბულგარეთი, უკრაინა, ბრაზილია და სხვა ქვეყნები. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცნობით, შესაბამისი სამსახურებისა და ფერმერების მიერ ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის შტაბურმა ღონისძიებებმა შედეგი გამოიღო. 2020 წელს მაღალი ხარისხის თხილის საპროგნოზო მოსავალი 50000 ტონაა.